4 საათი არ ჩამოვედი და ეს პირველი წარმოდგენაა, რომელიც მე მონპელიეში და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნოთ ამაზ ვაშაკიტის ნამუშევარი. მან ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მე გაოცებული ვარ ახალი მოძრაობების ემოციები. და ვიცი, რომ ეს წარმოდგენა ექსპერიმენტის შედეგია და ძალიან მინდა უფრო მეტი შევიტყვა მის შესახებ. რა თქმა უნდა, მინდა აღვნიშნოთ სახიობები, რომლებმაც საოცრად იმუშავეს. მინდა მივუოთ, რომ მათ და თამას ეს წარმატება. Пирадат მე მეორე ნაწილი უფრო მომეწონა. ჩემთვის ის უფრო მდიდარი იყო ახალი საინტერესო ელემენტებით, ქართული სული. ძალიან შთამბეჭდავია მუსიკაც. მე ასე თუ ისე ვიცნობ ქართულ კულტურას და ძალიან მომწონს. აგრეთვე უნდა აღინიშნოს პოეზია, რომელიც მე დღეს მოვისმინე. მართალია ვერაფერი გავიგე იმის გარდა, რომ ქართული უამაზესი ენაა. ძალიან საინტერესოა ისიც, თუ როგორ ასრულებდნენ სახიობები მოძრაობას, რომლებიც როგორც ვფიქრობ, ახლოა ქართულ ნაციონალურ ცეკვასთან. მომეწონა თუ როგორ არის ეს გათანამედროვებული. საერთოდ მე მგონი ეს წარმოდგენა ძალიან საინტერესო მოვლენა იყო. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ წარმოდგენის ნახვის საშუალება მომიცა. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ვიგდანის დიდი სამუშაო, რომელიც ამ პროექტთან დაკავშირებით ჩატარდა. საინტერესო იყო ისიც, თუ როგორ შეიცვალნენ სახიობები ქართველი ქორეოგრაფის ნაწილში. ჩემი აზრით ისინი იქ უფრო კომფორტულად გრძნობდნენ თავს. ძალიან კარგია, რომ ეს ორი ნამუშევარი განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან. პირველი ნაწილი უფრო საკუთარ ემოციებთან მუშაობა, საკუთარ თავში ჩაღრმავება იყო. მეორე კი რაღაც საოცარი ენერგიით დამუხტული გახდა და ეს აშკარად იგრძნობოდა წარმოდგენის დროს. მართალი გითხრათ, გაოცებული ვარ ამ წარმოდგენით. თბილი, საინტერესო, ემოციური, ძალიან იმპულსური ადამიანები. ასეთი იყო ჩემი წარმოდგენა ქართველების შესახებ. და უთებ დანიელ არიოს ასეთი მშვიდი, ასეთი გაწონასწორებული ნამუშევარი. სახიობების შინაგანი სამყაროს წარმოჩენის მცდელობა ძალიან შთამბეჭდავი იყო. ისინი ყველაზე რთული გზით წავიდნენ. მათ გვაჩვენეს არამარტო მოძრაობა, არამედ თავიანთი სული. ეს მშვენიერი იყო. პატარა პაუზის შემდეგ კი, როდესაც მათ ქართველი ქორეოგრაფის ნამუშევარი წარმოადგინეს, ფანტასტიკური ენერგიის აფეთქება ვნახე. საოცარი იყო, თუ როგორ განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან და როგორ ასრულებდა ერთმანეთს ეს ორი ნამუშევარი. როგორ მოახერხეს მსახიობებმა ასეთი გარდასახვა. დღევანდელმა დღემ გაცილებით უკეთესად დამანახა, თუ რა არის ქართული კულტურა, ქართული სული, რომ ეს არის ღრმა და საოცრად სულიერი ხალხი. ვიცოდი, რომ ქართული სიმღერა არა ჩვეულებრივია, მაგრამ სულ სხვა, როდესაც ეს ცოცხალი შესრულების გესმის მუსიკა და საოცარი ენა. ამ ორ ნამუშევარს შორის უზარმაზარი სხვაობის მიუხედავად, ისინი არა ჩვეულებრივად უკავშირდებიან ერთმანეთს და ერთად ღრმა და საინტერესო წარმოდგენას ქმნიან, რომელიც მე ასე მომწონს. რაც შეეხება პროექტის რეზულტატს, პრინციპში რაც იყო დაგეგმილი, რატომაც ხდებოდა მონპელიეში ამის ჩვენება, მე და როგორც მოგეხსენებათ, მონპელიეში იყო მოწვეული საკმაოდ დიდი რაოდენობა პროდიუსერების და ფესტივალის დირექტორების, რომლებიც იმყოფებიან ფონდის პარტნიორები, და ის იდეა, რომ ენახათ, თუ ეს პირველი ცდა იყო, რისი გაკეთება შეიძლება, აი ამ იდეამ გაამართლა. ვინაიდან ყველა იმ ადამიანმა, ვინც ნახა ეს პროდუქცია, ძალიან კმაყოფილი დარჩა და აქედან გამომდინარე ყველა იმ ორგანიზაციამ, ვისთანაც ესაც გეგმავთ შემდეგ წელს კეთებას, სპექტაკლის იქნება თუ რაღაცა სხვა პროდუქციის, თანხმობა განაცხადა იმაზე, რომ ითანამშრომლოს ჩვენთან 2000 წლიდან. ის, რომ ექსპერიმენტმა წარმატებით ჩაიარა, ფაქტია. სამგულმა პრესამ ამ წარმოდგენას ახალი თვის დასაწყისი უწოდა. მე კი კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ ნიჭიერი ადამიანებისათვის შეუძლებელი არაფერია. დავწმუნდი იმაშიც, რომ მონპელიეს ფესტივალს კიდევ 12 წელი ვოდინი არ მოუტევს. მით უმეტეს, რომ თამაზ ვაშაკიძე უკვე ახალ პროექტზე მუშაობს, რომელსაც საბუთუად მონპელიეში წარმოდგენილი ნამუშევარი დაედება. სახელწოდება უცხედი რჩება, ანბანი. გამოყენებული იქნება რატი ამაღლობელის ლექსები და გოგძაძვაშვილის მუსიკა. დარწმუნებული ვარ, რომ ქართულ მაყურებელს ძალიან საინტერესო სანახაობა ელის. მით უმეტეს, რომ ამ ადამიანების თანამშრომლობამ ერთხელ უკვე არაჩვეულებრივი ნაყოფი გამოიღო.